კარგია და მივესალმები ნიკა გვარამიას განთავისუფლებას. აქამდე რო ყოფილიყო, გაცილებით უკეთესი იქნებოდა. შემდგომი ნაბიჯი უნდა იყოს მიხელ სააკაშვილის განთავისუფლება, ასევე შეწყალების მექანიზმით და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. Მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ დღესვე გამოვიდა 12 პუნქტიატის შეფასება ევროკავშირის მხრიდან, სადაც მხოლოდ 3-აო შეფასებული. ოლივერ ვაჰეი ამბობს, რომელსაც აქებდა და ადიდებდა და ყველაზე მეტად ჭყალებში ენდობოდა ქართული ოსება, ის ამბობს, მხოლოდ 3-ა შესრულებული, დანარჩენი არის შესასრულებელი. ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ საქართველოს დერუსიფიკაცია მოხდეს, დეოკუპაცია მოხდეს ქართული ოცნების მხრიდან და წინ წავიდეთ ევროპული განვითარებისკენ და პოლიტიკური პატიმრები ერთხელ და სამუდამოდ უნდა ჩავაბაროთ საბჭოთა წარსულს, რომელსაც ასევე უნდა გავაყოლოთ ქართული ოცნება თავისი კომუნისტური პარტიის მენტალობით, რომლითაც ის მართავს საქართველოს.